როგორი იყოს ზესტაფონელთა სოლიდარობა დღისადმი, რომელიც მთლიანად ბავშვებს ეკუთვნით. თეატრალური გასართობის შოუ პროგრამა, ხატვა ასფალტზე, ცოცხალი თუჯინების გასართობის სპექტაკლი და განწყობა, რომელიც ერთით სანახაობას ქმნიდა. ირინეს პარკი ღონისძიების ეპიცენტრი იყო. Europa sastavo universitetis ghia karistghis estaponeli abiturientebistvis gatsnobiti khasiatis shekhodra sastavlo programebis prezentatsia da universitetis studenta shemokhmedebiti jgupis kontserti kulturis tsentrshi. Sestafonis teatrshi Vakhtang Kvinikadzes ikhseneben dgheidan sagamopino sivtsis ertkedels msakhiobis moghvatseobis amsakhveli fotokollazhi daigaveps. Პირველი ივნისი წმინდა ნინოს საქართველოში შემოსვლის დღეა, როგორი იყო გზა, რომელიც კაბადოკიელმა მისიონერმა ქართლის გასაქრისტიანებლად გაიარა და როგორ მოექცა ერი ქრისტეს რჯულზე. Პირველი ივნისი ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეა. Მთელი საქართველოს მასშტაბით ამ დღესთან დაკავშირებით სხვადასხვა აქტივობები ჩატარდა. ზესტაფონში გამგეობის კულტურისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურის ორგანიზებით კულტურისა და დასვენების პარკში მრავალფეროვანი ღონისძიებები მოეწყო. მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლების მოსწავლეთა მონაწილეობით გაიმართა ასფალტზე ხატვის კონკურსი. გამოვლინდნენ გამარჯვებულებიც. Მისალმები სრულიად საქართველოს მომავალ თაობას. დღეს მათი დღეა, მინდა მიულოცო თითოეულ მათგანს და უსურო საქართველოს მომავალი შენებისათვის წვლილი შეეტანოთ, საკეთილდღეოდ და საბედნიეროდ. მოვიწვიეთ მხიარული ჯამბაზები ქუთაისიდან, 12 საათზე დაიწყო ღონისძიება, გასტას 2 საათის განმავლობაში და მათის ასევე არის ათასნაირი ფერადი ბუშტები, ასევე ცარცით ხატვაზე, ასფალტზე ხატვაზე მოეწყობა კონკურსი, სადაც გამოვლინდება გამარჯვებული პირველ, მეორე, მესამე ადგილზე ბავშვები, გასულები დასაჩუქდებიან ბუშტებით და მაისურებით და ასევე მოვიწვიეთ ორიონიდან ინვალიდ ბავშვთა მშობლებით, თვითონ ბავშვებით და მათთვისაც განკუთვნილი ცილების საჩუქარი. Მონაწილეობ ხატვის კონკურსში და მაქვს თემა აღებული ბუნების დაცვაზე, რომ უმიზეზო დარუნდა მოვჭრათ ხე და გაუფრთხილდეთ ბუნებას. Გასართობი პროგრამა ნიღბების თეატრმა ჩაანაცვლა, რომელიც სპეციალურად პირველი ივნისისთვის ქუთაისიდან მოიწვიეს. ჯამბაზებისა და ცოცხალი თოჯინების მონაწილეობით გამართულმა შოუ პროგრამამ კი კმაყოფილები ყველაზე მეტად დღესასწაულის ადრესატები დატოვა. Ჩვენ გახლავართ ქალაქ ქუთაისიდან ნიღბების თეატრი და აი აქ პირველ ივნისს ჩამოუტანეთ ჩვენს პატარა მეგობრებს მხიარული ჯამბაზები, რათა ისინი გავართოთ, გავამხიარლოთ. ბავშვებიც დადებითად არიან განწყობილნი და ძალიან გახარებულნი. ღონისძიება ფანტასტიკურია და ბავშვებს წარმატებას უსურვებს და ბედნიერებას. ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით ჩამოსულები არიან ჯამბაზები, რომლებიც ამხიარულებენ ბავშვებს, ძალიან მომწონს ღონისძიება. Minda miulotsa titol bavshta usuro qualaferi kargi. Zalian momtsas da qola bavshulotsa dghevandel dges. Muzardebis mkhiarul ganqobaze izruna arasamtavrobo organizatsia World Vision-ma sadgursviris sajaro skolis mostavleta jgupma zestafonel bavshvebs saxeze sazeimo simboloebi moukhata. Ჩვენ ვარ სადგურსვირი საჯარო სკოლა და არასამთავრობო ორგანიზაცია World Vision-ის მეშვეობით და რავი, ჩვენი მისიაა, რომ ბავშვებს ვახატავთ სახეზე, სხვადასხვა ნახატებს უხალისებთ ცხოვრებას და რავი, ბედნიერს ხედავს უყველას და კარგი ამდენი პოზიტივი რომ მოდის. ღონისძიებას ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ტარიელ თუთარაშვილმა პატარებს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე მიულოცა და წარმატებები უსურვა. დღევანდელ დღეს 1 ივნის გულოცავ ყველა ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე გახლავთ. ბავშვები შეგრებილები არიან ამ პარკში, სადაც მუნიციპალიტეტის გამგეობის სამსახურის ინიციატივით შოუს მართავს ნიღბების თეატრების ჯამბაზები. ბავშვები ყველა მხიარულად არიან, მოსწონთ ესა და კიდევ ერთხელ გულოცავ ყველა ბავშვს, გულოცავ ყველა მშობელს. აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და ნინოვა გახლავთ დღეს და ყველა ნინოს და ყველას გულოცავ დღევანდელ დღეს.
Europis sastavlo universitetis tsarmomadginleba dges Estaponshi ghia karis dgemoatges kulturisa da shemokhmedebis tsentri shekrebil mostavle akhalgazdobas universitetis prorektorma sastavleblis saganmanatleblo programebi gaatsno da im shegavatebsa da siurprizebze esaubra rasats universiteti mat studentebs tavazobs. Universitetis dges ak chatardeba chveni programebis prezentatsia რომელზედაც ძალიან ბევრი სიურპრიზები გვაქვს, ისეთი რომელიც ბავშვებს აბიტურიენტებს ძალიან დაინტერესებთ და ეს სურვილია ჩვენი რომ დიდი რაოდენობით ზესტაფონში ევროპის უნივერსიტეტი შემოვიდეს იმ კუთხით რომ მიიღონ ევროპული განათლება ჩვენმა ზესტაფონებმა. Universitetis ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის უფროსმა აბიტურიენტებს დაწვრილებით წარმოუდგინა იმ ფაკულტეტებისია, რომლებიც სასწავლებელში ფუნქციონირებს. მაია ხურცილავამ იმ პრიორიტეტებზეც გააკეთა აქცენტი, რაც უნივერსიტეტში მოხვედრილი ყველა ახალგაზრდისთვის და მისი ოჯახისთვის უდაოდ გასათვალისწინებელია. Ჩვენ წარმოადგენთ ევროპის სასწავლო უნივერსიტეტს, გვაქვს ჩვენი შემოთავაზებები აბიტურიენტებისთვის. Პირველ რიგში ეს არის ევროპის სასწავლო უნივერსიტეტის თავაზობს ხელმისაწვდომ განათლებას, ევროპულ განათლებას საქართველოში. Ეს არის ისწავლიან ისინი 1800 ლარად, 2250 ლარის ნაცვლად. Ასევე აბიტურიენტებისთვის გვაქვს შეთავაზება მათ შორის ამ გრანტს მიიღებს ყველა, ვინც კი პირველ, მეორე, მესამე პრიორიტეტად შემოხაზავს ევროპის სასწავლო უნივერსიტეტს. Ხოლო მათში უკვე აირჩევა 4 მაღალქულიანი, პირველ ადგილზე გასული დაჯილდოვდება ავტომანქანით, მეორე ადგილას გასული რეიტინგით წავა ლონდონში ინგლისური ენების ცენტრში, ორი კვირა მოსამზადებლად, მესამე ადგილს შეხვდება კომპიუტერი და მეოთხე ადგილს პლანშეტი. Გარდა ამისა უნივერსიტეტი ელოდება ავტორიზებული უნივერსიტეტი აკრედიტებული პროგრამებით დახვდება სტუდენტებს, პროგრამების ჩამონათვალი არის მრავალმხრივი. Სამი ფაკულტეტი ფუნქციონირებს უნივერსიტეტში, ეს არის სამართლის, ჰუმანიტარულ და სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტი. Მის ფარგლებში არის სამართლის, საერთაშორისო სამართლის საგანმანათლებლო პროგრამები, საერთაშორისო ურთიერთობები. Ასევე გვაქვს ბიზნესის და ტექნოლოგიების ფაკულტეტი, სადაც 5 პროგრამით ვართ საბაკალავროთი წარმოდგენილი. Ეს არის ბიზნესის ადმინისტრირება, ტურიზმის ადმინისტრირება, ფინანსები და საბანკო საქმე. IT ტექნოლოგიების კუთხით ამ ფაკულტეტზევე ხორციელდება პროგრამირება და ვებ დეველოპმენტი და კომპიუტერული სისტემები და ქსელები. Შეხვედრის მეორე ნახევარი კონცერტით გაგრძელდა, რომელიც ევროპის უნივერსიტეტის მიერ იყო ორგანიზებული. კონცერტში მონაწილეობა უნივერსიტეტთან არსებულმა ანსამბლებმა მიიღეს. Ushangich Khayzis sakhelobis sakhomtsipo teatris sagamopeno siurtsis ert kedels msakhiob Vakhtang Kvinikadzis khsovnis ugdauqopis miznit mis mier shesrulebuli rolebis amsakhveli fotomasala daikaveps. Dges mas pirveli damtvalierebleblebits qavda. Vakhtang Kvinikadze megobrebma da kolegebma gaixsenes. Qolutvis iqo ketil mosurni, qolutvis iqo ai megobrebisatvis qoradghebiani da qolasvis qoradghebiani saertot. Es misi buneba iqo aset. Arena da mea ne vom lega cu sorobin zale în scanarat. A câte ventauri sa câte vis. Da, titko și mucne, sma gram to e ben n-am dulet na te ocuals. Erterti a se tiho ahtan cu inicat. Da, gitrat rom, ahtan cu inicat za da acta zestapos, da acta kalax. Șeile va itfa sa se ves, moaruli se ti cargi, zuli prazari, adamiani romelis da acta kalax. Ეს შეიძლება ითქვას ჩვენს ვახტანგზე. ვახტანგი კვინიკაძე დააგდა თეატრს. Აი დღეს, როდესაც აქ საბავშვო სპექტაკლი გადიოდა, დღეს მოგეხსენებათ არის უპირველეს ყოვლისა წმინდა ნინოს ხსენების დღე და ასევე ბავშვთა დაცვის დღე. ვახტანგისთვის ეს დღე იყო ყოველთვის ძალიან დიდი დატვირთული დღე. Დიდი ბედნიერება ჰქონდა მას ამ დღეს თავის სულიერებაში და შეეძლო რამდენიმე სპექტაკლის ეთამაშა ბავშვებისთვის. Ორი, სამი სპექტაკლი იყო ასეთი შემთხვევები, ვიცი მე ეს კარგად. Და მე პირადად ბატონ ვახტანგთან, ბატონს უწოდებ, რადგანაც ის მართლაც ბატონი ვახტანგი იყო, მეგობრობდი.
ერთი წელი შესრულდა იქედან რაც წავიდა ჩვენგან ნიჭიერი მსახიობი, კარგი მამა, კარგი ოჯახის პატრონი, კარგი ადამიანი, კარგი მეგობარი ბატონი ვახტანგი. Ну, რა ვიცი, ხა რა უნდა ვთქვა. ეს არის ძალიან დიდი გულისყვეტა იყო. Არავინ ამას არ ელოდებოდა, ეს იყო რაღაც უცნაურად მოხდა ყველაფერი და ყველას გული გვატკინა, იმიტომ რომ ადამიანთან რო 15 წელი, 16 წელი თეატრში მუშაობ, ყოველდღე ხვდები გამარჯობა, რეპეტიციები, სპექტაკლები ძალიან დიდი დანაკლისია, რა თქმა უნდა და მე მინდა გულისკივილი გამოვთქვა, რა თქმა უნდა და კიდევ ერთხელ მოვეფერო მის ოჯახს, მისი მეუღლეს ჩვენთან ერთად არის ყოველდღე ყოველ სპექტაკლზე ძალიან ცუდია, როცა ადამიანი დაგაკლდება, მაგრამ ეს ღვთისგანგება არის და ამას ჩვენ წინ ვერ დაუდგებით. ვახტანგი დააკლდა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში თავის საყვარელ ოჯახს, თავის შვილებს და მე რა თქმა უნდა ქალაქსაც და ჩვენს თეატრსაც. მე და ვახტანგი ერთდროულად მოვედით ზესტაფონის თეატრში 80-იანი წლების დასაწყისში. თითქმის 35 წელი გავატარეთ ამ სცენაზე. ბერ სპექტაკლში ვიყავით პარტნიორები. ეს იყო შესანიშნავი კოლეგა, მეგობარი. გამორჩეოდა თავისი დახვეწილი გემოვნებით, მაღალი ინტელექტით. ყველას მიმართ იყო გულისხმიერი, როგორც ოჯახის, ასევე მეგობრების, ახლობლების მიმართ. იყო გულანთებული და გულმხრულვალე მამულიშვილი. დიდ გულისტკივილს განიცდიდა ნებისმიერი უარყოფითი მოვლენის მიმართ, განსაკუთრებით როცა ეს სამშობლოს ქვეყანას ეხებოდა. ალბათ ამიტომაც ვერ გაუძლო და ნაადრევად გადაინაცვლა მარადისობაში. ჩვენ გვიდაგვიტოვა მაგალითი თავისი კაცობის, ადამიანობის, გამძლეობის, მოთმინების. ღმერთმა დაუმკვიდროს მას მარადიული სასუფეველი. ვახტანგი იყო იმ ტიპის ადამიანების შორის, რომლებსაც შეიძლება ითქვას, რომ გულშემატკივარი. აი ეს ამ სიტყვი დაახასიათო, ის იყო გულშემატკივარი არა მარტო თეატრი, სადაც თავისი ცხოვრების საუკეთესო წლები გაატარა. გულშემატკივარი არა თავისი საყვარელი ოჯახის, ის იყო გულშემატკივარი ცხოვრების ყველა სფეროსი, რომელიც ეხება ჩვენს თითოეულს, ჩვენს ქალაქს, ჩვენს ქვეყანას. სავსე იყო ნებისმიერი თემით, მასთან საუბარი შეიძლებოდა დაუსრულებლად, მასთან შეიძლებოდა კამათი, ეს ეკუთვნოდა იმ ადამიანების იშვიათ რიცხვს, რომელთანაც მშელობა, აზრის გაზიარება და იქსევე ამ სიტყვას დაუბრუნდები, კამათი სასიამოვნო იყო, სასურველი იყო. ვახტანგისგან ბევრი რამ ისწავლა შეიძლებოდა და შეიძლება დღესაც, როცა ეს ჩვენ გვერდით აღარ არის და მე მიამაყება, რომ მის მეგობრების რიცხვი ვითვლებოდი. ვთვლი, რომ ასეთი ადამიანები ახალგაზრდებისათვისაც უნდა შევქნათ გარკვეულ ნიმუშებად, მაგალითებად, იმითი, თუ როგორ რითი საზრდოობდა მისი ყოველი დღე, მე ვიცი. ტკიოდა ყველაფერი, რაც კი ამ ქვეყანაში ხდებოდა. თითოეულია ცუდი ამბავი, უხარო და ყველაფერი, რაც კი შეიძლებოდა გახარებოდა ადამიანს და ვთვლი, რომ ის ნახა ძალიან დააკლდა. ოჯახს დააკლდა, თეატრს დააკლდა, ჩვენ ქალაქს და ქვეყანას. ვახტანგ კვინიკაძე ზესტაფონში დაიბადა, სერგო ზაქარიაძის სახელობის კულტურულ საგანმანათლებლო სასწავლებლის დრამის მსახიობის სპეციალობით დასრულების შემდეგ მუშაობას იწყებს ზესტაფონის თეატრში მსახიობად. სხვადასხვა წლებში იყო თეატრის დირექტორის მოადგილე და მმართველი, სადაც მან არაერთი საინტერესო სახე შექმნა. გადაღებულია რამდენიმე ფილმშიც. ვახტანგ კვინიკაძე სიცოცხლის ბოლომდე ერთგულად ემსახურებოდა მშობლიურ სცენას. მას ზესტაფონელთა დიდი სიყვარული და პატივისცემა დაიმსახურა და ეს განწყობა, როგორც ყველაზე დიდი ჯილდო, თან გაიყოლა. დღეს ვახტანგ კვინიკაძის დაბადებიდან 61 წელი შეუსრულდებოდა. მართლმადიდებელი ეკლესია 1 ივნის მოციქულთა სწორის წმინდა ნინოს საქართველოში შემოსვლის დღეს აღნიშნავს. ნინოობა ქართველი ერისთვის უდიდესი დღესასწაულია, რადგან ნინო ქართველთა განმანათლებელია. ქვეყანაში ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად სწორედ მას შემდეგ გამოცხადა, რაც ღვთისმშობლის ლოცვა კურთხევითა და ვაზის ჯვრის ძალით წმინდა ნინო კაბადოგიელმა ქართლში იქადაგა. მოციქულთა სწორი ქალწული ნინო საქართველოში 383 წელს ჯავახეთის მთებით შემოვიდა. ფარავნის ტბასთან დასასვენებლად მიწაზე მიწოლის ძილში ბრწყინვალე კაცი ეჩვენა, რომელმაც დაბეჭდილი წერილი მისცა, რომელიც წარმართა მეფისთვის უნდა მიერთმია. წერილის თავში რომაულად იესო სახელი ეწერა და როგორც მოსეს ქვის ფიცრებზე, მასეც 10 სიტყვა იყო დაწერილი.
Ninos samisionero moghatseobis shedegat sakartveloshi khristianobas sakhelmtsipo religiat 326 tsals gamotsqadda. Tsmindanis suruli samebri igi bodbeshi imadgilzia dakrzaluli, sadats odna mogvienebit mepe Mirianma tsminda Georgis sakhelobis tazari aago. Sakartveloshi khristianobis shemosvla sam etapad iqopa. Antia pirlul tsodebuli sakartveloshi shemosvlita da khadagebit erma faktobriva ceshmaritis sarzmnoeba gaitsno. Წმინდა ნინოს შემოსვლით კი ქრისტიანობის დამკვიდრება და სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება მოხდა. მესამე ეტაპი კი ასურიელი მამების სარწმუნოების განსამტკიცებლად მოღვაწეობას უკავშირდება. წმინდა ნინოს ხსენება საქართველოს ეკლესია წელიწადში ორჯერ დღესასწაულობს. 1 ივნისს მისი საქართველოში შემოსვლა აღინიშნება, 27 იანვარს კი გარდაცვალება.